ბავშვობაში უპირობოდ გვიყვარს საკუთარი თავი, მაგრამ ასაკის მატებასთან ერთად ზოგიერთი ადამიანი კარგავს საკუთარი თავისადმი სიყვარულს. მთავარი მიზეზი გარემოდან მიღებული რწმენები და შეხედულებებია. ოჯახი, მშობლები, საზოგადოება. მთელი ცხოვრების განმავლობაში გვიყალიბდება სხვადასხვა რწმენები, რომლებიც ან გვაძლიერებს, ან პირიქით გვაბრკოლებს. ამიტომ ზოგ ადამიანს აქვს მაღალი თვითშეფასება და წარმატებულია, ზოგ ადამიანს კი დაბალი თვითშეფასება და საკუთარი თავის რწმენის ნაკლებობას განიცდის, რაც ხელს უშლის წარმატებასა და ჰარმონიულ ცხოვრებაში. ადრეულ ასაკში განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლებისა და ახლო გარემოს მიდგომას. თუ ბავშვობაში ხშირად გაკრიტიკებდნენ წახალისებისა და შექების ნაცვლად, ამ შემთხვევაში ყალიბდება განკიცხვის შიში და ეს არ მოგცემს გაბედული ნაბიჯების გადადგმის საშუალებას ზრდასრულ ასაკში. როგორ შევცვალოთ ეს ყველაფერი? პირველ რიგში საკუთარი თავის დაფასება დაიწყე თვითონ. ნუ დაელოდები სხვის შექებას, თანაც ეს მხოლოდ დროებით ეფექტს მოგცემს. შემდეგ, ჩამოწერე ყველა ნეგატიური ფიქრი, რაც საკუთარი თავის მიმართ გაგაჩნია და შეცვალე ისინი პოზიტიური რწმენებით. იმოქმედე და თუ რამე შეგეშლება ამ გზაზე, ნუ განკიცხავ საკუთარ თავს. არამედ გაიაზრე რა შეიძლებოდა სხვანაირად გაგეკეთებინა. არ დაგავიწყდეს ჩემი გვერდის გამოწერა. გისურვებ სიყვარულით სავსე ცხოვრებას.